აპირებენ თუ არა ოპოზიციური პარტიები პარლამენტის დატოვებას ამ საკითხზე მმართველი გუნდის ოპონენტებს შორის მოსაზრებები განსხვავებულია. გიორგი ვაშაძე მანდატის დატოვებას არ გამორიცხავს, ოპოზიციის მეორე ნაწილი კი ამის საჭიროებას ვერ ხედავს. მმართველი გუნდი ვაშაძეს აკრიტიკებს და მას დესტრუქციულ ქმედებებში ადანაშაულებს. Თუ არც ერთი საკითხი, რასაც ვაყენებთ, თუ ევროპული ინტეგრაციასთან დაკავშირებული საკითხები, თუ შარმიშელის გათვალისწინებული საკონსტიტუციო ცვლილება, ამას ყველაფერს კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს ქართული ოცნება. მაშინ მართლა რთულია, არგუმენტაცია გვიჭირს, რატომ შეიძლება იყო პარლამენტში. ჩვენი სტრატეგია ამ ეტაპზე არის, რომ მაქსიმუმი გავაკეთოთ კანდიდატის სტატუსის მოპოვებისთვის. როცა ვნახავთ, რომ არც მაქსიმუმიც არაფერს არ ნიშნავს, შემდეგ შეიძლება ყველა ვერსიაზე ვფიქრო. პარლამენტის დატოვება არ არის პანაცია. პარლამენტის დატოვება ხვალო შეიძლება, მაგრამ ეს აქტი უნდა უკავშირდებოდეს კონკრეტულ პროცესებს, კონკრეტულ საპროტესტო აქციებს, კონკრეტულ მოთხოვნებს და აქ ამ შემთხვევაში ამ ბერკეტის გამოყენებით დამატებით ინჰილიზმი არ უნდა გამოიწვიოთ საზოგადოებაში. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საერთო სტრატეგიის, ოპოზიციური სტრატეგიის არსებობის პირობებში ყველა შესაძლო ვარიანტი განიხილება. მე მგონი პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს. ბატონი ვაშაძე ახლა ამ პარლამენტის ბოლომდე ამ შენობაში დარჩება თუ სხვაგან გააგრძელებს მოღვაწეობას. თუ ეს გინდოდა, რომ პარლამენტი არ შემოსულიყავი და დაგებლოდა პარლამენტი და ასე შემდეგ, მაშინ მე მგონი ცოტა ხნით ადრე უნდა მიღებულიყო ეს გადაწყვეტილება და არა ახლა. რაც უნდა გაეკეთებინა, ის ვერ გააკეთა პარლამენტში. გამომდინარე აქედან, დისკომფორტს გრძნობს პარლამენტში ყოფნით, იმიტომ რომ არანაირი ავტორიტეტი არ გააჩნია პარლამენტში გნით, არც ოპოზიციის ხარეს და არც თქვათ სხვა კოლეგებთან. გამომდინარე აქედან, ის ფიქრობს, რომ გავა პარლამენტი და რა უნდა ქნას პარლამენტს გარეთ, არ ვიცი, ალბათ ახლა იმ უაზრო განცხადებების კეთება შეეძლოა კაც და გააგზავნოს პარლამენტს გარეთაც კეთებას. ამიტომ მისი მარკიკმედების კოეფიციენტი პარლამენტში იყო ნულოვანი.